ასე მასიურად მაინც არ უნდა გამოიშვათ, იმიტომ რომ რა კატეგორიის დამნაშავეს უშვებენ. და ისინი ხომ შემთხვევით არ იყვნენ დაპატიმრებულები რა. ხომ აი ყულა ცუდუბრალოზე ხარ დააპატეს, ესე იგი რაღაცა დანაშაული მიუძღვით რომ დააპატიმრეს. შეიძლებოდა ვთქვათ სხვა ფორმით, როგორ იცით, აი ან გაენახევრებინათ, ან შემსუბუქებინათ, აი ესეთი ხელაღებით ერთპიროვნული გამოშვება ბუნებრივია გაზრდის აუცილებლად. იცი, მე მგონი რომ სწორად მოიქცა ჩემი აზრით. შეიძლება ვცდები რაღაცაში, მაგრამ მე მგონი სწორად მოიქცენ. გამოუშვეს პოლიტპატიმრები. იცით რა, ისე ვართ უკვე არეულები, რომ უკვე ვეღარ ვგებულობთ, მაგრამ ამად გადაწყვეტილებას რა ვიცი, მე მგონია რომ კარგად მოიქცე. ყველა წინა მომდენო ხელისუფლება, წინა ხელისუფლებას რაღაცა ისეც უკეთებს, რომ ან გააბრაზოს, ან გაამწაროს, ან რაღაცა ჯიბში ჩაუდგეს და არ ვიცი ხა იქ ვინ მართლა იყო დაპატიმრებული, ვინ არ იყო დაპატიმრებული. მე არასდროს პოლიტიკაში არ ვარ, უბრალოდ მე ერთადერთი ყოველთვის მოწოდა ვანო მერავიშვილი. მარტო პოლიტიკაში მე სხვანაირად ვერ ვარ. მეტად რომ ფიქრობდი რომ იყო სამართლიანი და ნორმალური მინისტრი და დანარჩენი იქ შიგნით კულისებში რა ხდებოდა ნამდვილად არ ვიცი. და მე ხა როგორც სააკაშვილი მოვიდა და იქ დაიწყო მთელი რიგი დაპატიმრებები, ეხა მოვიდა ეს ვიღაც და დაიწყო მე მთელი რიგი იქეთ რაღაცა ისეთი პირიქით რა, რომ რაღაცა ვითომ ეს არ იყო მართალი და ჩვენ ვართ მართლები და აი და ესე მასიურად კი ეხლა ვისაც ძამძიმე დანაშაული არ აქვს ჩადენილი და რაღაცა ასე მგონია კი უნდა გამოუშვან ეს ადამიანები რომ ალბათ რავი თავისუფლები რომ იქნებიან და ამდენი ხნის განმავლობაში რომ ანუ არაფრის უფლება არ ქონდათ გარდა იმისა რომ მარტო ციხეში იყვნენ და პატიმრებად უბრძოლობდნენ თავს ახლა ალბათ გამოვლენა თავის უფალ ცხოვრებას მიკიდავენ, ხე მოკიდავენ ხელსა და ანუ თავის ოჯახს წაადგებათ რამეში და ასეთ მეორეთ ასეთ ბოდიში და ასესულილეს აღარ ჩაიდენენ. ნამდვილად კარგი ის იყო, ვართ ჩატარდა, რომ ეს მასიური საყოველთაო ამინისტია გაგაკეთა. და რაც შეეხება საფრთხეს, ეს ყველა დროიზე შეიძლება მოსალოდნელი იყოს, იმას სროკი რო გავო, მაინც გამოვა და მაინც საშიში იქნება თუმასია. მე ვფიქრობ, რომ მაგას არავით არ ის არ ექნება კრიმინალური გართულებები ქვეყანაში არ იქნება ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ უნდა გამოეშვა. კი არ იყო ისინი. მიჯილი ყა ქონდა კარგად. მე მგონი სამართლოდ დაისაჯინო ზოგიერთები. ყველა არა. მოსტობრიოთ რომ გამოვიდეს არაფერი. თუ დააშვა მე კიდე დაიჭერები.